რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. გესალმები ძირფასო მეგობრებო, ეს არის გადაცემა წახნაგები. წახნაგები ლიტერატურული გადაცემა გახლავთ და მას უძღვები მე ლევან ბერძენიშვილი ფილოლოგი. ამ გადაცემაში გვაქვს რუბრიკები და ერთ-ერთი რუბრიკა ჰაბენტ ზუ ფატალიბელი, ანუ ციგნებს თავისი ბედი აქვს და დღეს ვილაპარაკებთ ფოლკნერის კიდევ ერთ ციგნზე. ფოლკნერს ძალიან უმართლებს ჩვენს გადაცემებში, მაგრამ აქვნათ ახლა დიდი მწერალია, თან სექტემბერში მის დაბადების დღე იყო, კარგად ვერ გადავიხადეთ ასე ვთქვათ და ამიტომ მივაყოლებთ ამ გადაცემასაც. ესაა მისი შესანიშნავი ციგნი აგვისტოს ნათელი. საერთოდ უნდა ვთქვა, რომ ფოლკნერის შემოქმედებაში არის რამდენიმე ძალიან რთული ციგნი და რამდენიმე სირთულის, ნაკლები სირთულის, მაგრამ ასევე გენიალური ციგნი და რამდენიმე საშუალო სირთულის და მოგენიალურო ციგნი. საქმე ის არის, რომ ფოლკნერს სუსტი ციგნები არ დაუწერია, საერთოდ ძალიან მაღალი დონის და ძალიან დიდი პასუხისმგებლობის მწერალია, მაგრამ ციგნი, რომელზეც ჩვენ ვილაპარაკებთ, არის ერთ-ერთი ყველაზე უცნაური, იმიტომ რომ იგი განსაკუთრებული, გართულებული მანერით არ არის დაწერილი და ამავე დროს მიეკუთვნება ფოლკნერის ყველაზე უფრო ძნელად აღსაქმელ და ყველაზე უფრო რთულ და ყველაზე გენიალურ ციგნებს. ესა აგვისტოს ნათელი. ფოლკნერის შემოქმედებაში ჩვეულებრივ ორი ციგნი გამოიკვეთება ხოლმე. ეს არის ხმაური და მძუნარება და აბესალომ აბესალომი, ანუ კომსონიანი ციგნები, ასე ვთქვათ, რომლებიც სირთულით, სიღრმით და ასე შემდეგ არის მაღალი მოდერნიზმის ყველაზე დიდი წარმომადგენლობა, მე მგონი, მსოფლიოში. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ცნობიერების ნაკადი და რთული ტექნიკა ნაკლებადაა გამოყენებული აგვისტოს ნათელში და თითქმის არ არის გამოყენებული ცნობილების ნაკადი, სამაგიეროდ ფოლკნერისთვის დამახასიათებელი ხშირი ფოკუსირების, ერთ ამბავთან რამდენჯერმე მიახლოების, სხვადასხვა კუთხიდან ამბის დანახვის და სხვა, ამ თვალსაზრისით სხვებსაც აჯობებს აგვისტოს ნათელი. ეს არის შედარებით გამართულად, იოლად დაწერილი რთული ციგნი და ამ თვალსაზრისით ყველაზე უკეთესი ციგნი ფოლკნერის დაწერილი. ანუ მე მაგალითად, როცა მეკითხებიან, რითი უნდა დავიწყოთ ფოლკნერის კითხვა, ჩვეულებრივ ვასახელებ ორ წიგნს. ეს არის დროშები მტვერში, ანუ სარტორისი. სარტორისი პირველ გამოცემას ერქვა, რომელსაც 40,000 სიტყვა აკლდა. დროშები მტვერში არის ბოლო ვერსია, რომელიც ფოლკნერის გარდაცვალების მერე გამოქვეყნდა. მისი სურვილი იყო, რომ მის ცხოვრებაში ყოფილიყო არ მოხერხდა. და როგორც წესი ვასახელებ აგვისტოს ნათელს, იმიტომ რომ ვინც ამ წიგნებს წაიკითხავს, ის ხმაურიდან ზუნარებისთვის და აბესალომისთვის მზადა. ხოლო ვინც ამ წიგნებს ვერ აუღებს ალღოს, მისთვის ხმაურიდან ზუნარების შეთავაზებას დიდი აზრი არ აქვს. არის სხვა ვერსიებიც, როგორ უნდა დავიწყოთ ფოლკნერი. მე შევჩერდები ამ წიგნზე. ეს არის შესანიშნავი წიგნი, დაწერილი სხვა შორის იმ ეპოქაში, როდესაც ფოლკნერი განსაკუთრებულ ფორმაში იყო, როდესაც იწერებოდა მისი ორი წიგნი, სული რომ ამომდიოდა, ტაძარიც მაგ პერიოდშია დაწერილი. მოკლედ, ესა 20-იანი წლების დასაწყისის ციგნი და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ციგნი, რაც მან დაწერა, სადაც მას ჰყავს ორი ერთმანეთზე მნიშვნელოვანი პერსონაჟი. პროტაგონისტი ამ ნაწარმოებისა არის ვინმე ჯო კრისტმასი, რომელსაც თუ ინიციალებს შეხედავ და სახელს და გვარს შეხედავ, ძალიან უცნაური დამთხვევა აქვს, და ასაკს თუ შეხედავ, ძალიან უცნაური დამთხვევა აქვს მაცხოვართან. ჯო კრისტმასი, იგივე ჯესუს ქრაისტის, ასე ვთქვათ, ინიციალების კონე, იმავე ასაკის, 30-ის და ცოტა მეტის ასაკის კონე ადამიანი, რომელთანაც დაკავშირებით უამრავი ქრისტეს მიერი ალუზია არის გატარებული, თუმცა ეს კაცი ქრისტეს ერთი შეხედვით სრულად არ გავს. ერთხელ ფოლკნერმა თქვა უღრმესი აზრი, რომელიც მერე ფილოსოფოსებმა აითაცეს. მან თქვა, რომ ადამიანის თავი ტრაგედია, რომ მან არ იცის, ვინ არის იგი.
ეს რა თქმა უნდა არის თავარი ტრაგედია, მახსოვს რომ ჩვენმა დიდმა ფილოსოფოსმა მერაბ მამარდაშვილმა ამას ხაზი გაუსვა განსაკუთრებით და გრაფ შარლუს მაგალითი მოიყვანა მარსელ პრუსტის რომანიდან, განსაკუთრებით მეოთხე წიგნიდან, სოდომი და გომორა და თქვა რომ აი შარლუს დაემართა ეს, რომ ის ვერ ხვდებოდა ვინ იყო იგი, როდესაც ერთხელ შემთხვევით აღმოჩნდა თავის საკუთარი სახლის იმ ნაწილში, სადაც მასზე ისე არ ლაპარაკობდნენ როგორც სხვაგან, სადაც პირმოთნეობა არ იყო, სადაც გულწრფელად ამბობდნენ მასზე ყველაფერს, რასაც ფიქრობდნენ და კედლებზე წერდნენ, რასაც მასზე ფიქრობდნენ და ეს რა თქმა უნდა მისთვის აღმოჩნდა უდიდესი დარტყმა, იმიტომ რომ მან ბოლოს და ბოლოს გაარკვია თუ ვინ ყოფილა, ანუ როგორ ხედავენ მას, ეს აბსოლუტურად არ დაემთხვა იმას, როგორ ხედავდა იგი საკუთარ თავს. როგორც ხედავთ, ფოლკნერის ეს ნათქვამი, რომ ადამიანის უმთავრესი ტრაგედიაა, რომ იგი ვერ ხედავს, როგორ არის მისი მდგომარეობა საზოგადოებაში, როგორია მისი პოზიცია, როგორ უყურებენ მას, ვერ ხვდება ვინ არის, აი ამ ნაწარმოებში ფოლკნერმა გამოხატა ურთულესი რასობრივი პრობლემის სახით. ჯო ქრისმასი არის ადამიანი, რომელსაც ეჭვი აქვს, რომ მას ზანგის სისხლი ურევია, თუმცა ამაში ბოლომდე დარწმუნებული ვერაფრით ვერ იქნება, იმიტომ რომ დედა მას ჩვეულებრივი თეთრი ქალი ჰყავდა და იგი ეს ახალგაზრდა გოგო იყო, რომელსაც გაეკიდა ვიღაცა მექსიკური ცირკის წარმოადგენელს და იმ მექსიკელს თითქოს ერია ზანგის სისხლი, რაც ხო ჩვენ ძალიან ნაკლებად სავარაუდოა, იმიტომ არ უყვართ მაინდამაინც მექსიკელებს სწორედ ზანგებთან შერევა, იქ კიდე სხვა ამბებია და ინდიელი სისხლი უნდა ჩაითვალოს თუ არა ზანგის სისხლად, ეს უკვე ამერიკელების რასისტული ამერიკის ნამუსზე იყოს, იმიტომ რომ მე მგონი რომ ისინი თავის დროზე ყვითელკანიანებსაც ზანგებს ეძახდნენ, ანუ რასის სიწმინდეზე ფიქრის დროს რაები არ მოგივა თავში. ფოლკნერისთვის სამხრეთის ტრაგედია უპირველეს ყოვლისა არის სამხრეთის სამოქალაქო ომში დამარცხების ტრაგედია და უპირველეს ყოვლისა რა თქმა უნდა ეს არის დამარცხების მთავარი მიზეზი, ეს მონობა. მონობა რო არ ყოფილიყო სამხრეთი ომს არ წააგებდა, მონობა იყო ის მატერიალური სულიერი და სხვა სიმძიმე, რომლის მერე სამხრეთ შეერლო ამ ომში მარტო ერთი რამ გაეკეთებინა ღირსეული დამარცხებულიყო და მან გააკეთა კიდევაც ეს და დამარცხდა ღირსეულად. სამხრეთი კარგად იბრძოდა, სამხრეთს უკეთესი გენერლები ჰყავდა, სამხრეთში მეტი ზნეობა იყო, ნაკლები დოლარი იყო, სამხრეთი ძირითადად თვითონ იცავდა თავის ტერიტორიებს და არა დაქირავებული ჯარი, ჩრდილოეთი ყველანაირი იყო, მათ შორის დაქირავებულიც ჰყავდათ და უზნეო მეომრებიც ჰყავდათ, მაგრამ საბოლოო ჯამში, ვინაიდან სამოქალაქო ომის გამარჯვებულები არ ყავს, ამ სამოქალაქო ომს არ ყავდა გამარჯვებული ამერიკამ, არ მოიგო მაგომიც, სამაგიეროდ ყავდა დამარცხებული, სამხრეთი დამარცხდა და ამის შემდეგ ძალიან ბევრი რამ შეიცვალა. ამ ომის ამბავიც იქნება ასახული ამ რომანში, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ფოლკნერის რომანი სამოქალაქო ომის გარეშე. ამავე დროს მინდა სულიად ნათლად და ცხადად ვთქვათ ასეთი რამ, რომ მართალია სამოქალაქო ომს თავისი გამარჯვებული არ ყავს, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების ისტორია, ამერიკის შეერთებული შტატების თანამედროვე მდგომარეობა, ამერიკის შეერთებული შტატების განათლების სისტემა, საგანი, რომელსაც ქვია სივიქსი, ანუ სამოქალაქო განათლება, საგანი, რომელიც ამერიკის ისტორიას ეფუძნება ძირითადად და მეს ამტკიცებს, რომ სამოქალაქო განათლება ეს არის სამოქალაქო ცნობიერების ამაღლების ერთადერთი და სწორი გზა. აი ამერიკული ცნობიერება ეფუძნება რას? აი ქალაქი ვაშინგტონი როგორაა აშენებული? იგი ააშენა სხვაჩვილის ფრანგმა არქიტექტორმა, რომლის სახელი იყო ლანფან. ამიტომ იქ გაჩერებას რო დაინახავს ვინმე ვაშინგტონში და ლანფან პლაზა რო ქვია, ან ლანფანი რო ქვია, ბავშვი არ ეგონოთ, ეს ბავშვსაც ინიშნავს ეს სიტყვა, ეს ფრანგი არქიტექტორის გვარია. ფრანგი არქიტექტორი მოგეხსენებათ, საყვარელი პერსონაჟი არის ფოლკნერთანაც მართალია სხვა ნაწარმოებში, მაგრამ აქ მე იმის თქმა მინდოდა, რომ ფრანგმა არქიტექტორმა როგორ დაგეგმა ეს ქალაქი. ქალაქი მოგეხსენებათ, ეს ოთხი მიმართულებით ვრცელდება, არის ჩრდილო-აღმოსავლეთ, ჩრდილო-დასავლეთ, სამხრეთ-აღმოსავლეთ, სამხრეთ-დასავლეთი და შუაში კი გახლავთ ეგრეთ წოდებული ველი, რომელ ველსაც აქვს თავისი დაგეგმარება. დაგეგმარება ასე, ესა ჯვრის სახის, ასე ვთქვათ, გეგმა,
რომლის თავში არის ერთის ხრი ლინკოლნის მემორიალი, მეორე ხრი კონგრესის ბიბლიოთეკა და თვითონ კონგრესის შენობა. ეს ასე თქვა წინ და უკან. გვერდებში, ესე იგი, თუ ლინკოლნიდან შევხედავთ, ასე თქვა, მარცხნივ თეთრი სახლი, მარჯვნივ ჯეფერსონის სახლ-მუზეუმი და მისი მემორიალი, ხოლო აი ამ ორი ხაზის, თეთრი სახლი ჯეფერსონი ერთი ხაზი, კონგრესი ლინკოლნი მეორე ხაზი, გადაკვეთაში არის, ესე იგი, დიდი სვეტი, რომელიც გახლავთ ჯორჯ ვაშინგტონის მემორიალი. ამას ყველაფერს ისე ხედავ ჩვენ, რომ ამას ყველაფერს აქვს ერთი პერსპექტივა. ამას ვერ შეხედავ ვერც თეთრი სახლიდან, ვერც ჯეფერსონის მემორიალიდან. ამის შეხედვა შეიძლება მარტო ისე, როგორც არის საშუალება. ერთი კაცი ზის და ამას ყველაფერს უყურებს. და ამეთ კაცს ქვია ლინკოლნი, აბრაჰამ ლინკოლნი, და იგი ღმერთივით ზის თავის მემორიალში. იმიტომ რომ ზის უკვე ღმერთი ღმერთად, ადამიანი დგას, ღმერთი ზის. და ლინკოლნი უყურებს ამას. ასე რომ ძალიან კარგად ჩანს, როგორ ხედავს ამერიკა ამ სამოქალაქო ომის შედეგებს. ესა გამარჯვებული ლინკოლნის, ანუ გამარჯვებული ჩდილოთ, გამარჯვებული თავისუფლების იდეოლოგია, რომელსაც არეთანხმება სამხრეთის წერლობა და განსაკუთრებით არეთანხმება ფოლკნერი, იმიტომ კი არა რომ არ აღიარებს ვინ მოიგო და ვინ წააგო, არა, იმიტომ რომ ჩდილოეთის მოგებაში გარდა სერიოზული წარმატებისა, რომ მონობა გაუკეთა მთელ ქვეყანაში, ხედავს სერიოზულ წარუმატებლობასაც, როცა ზნეობრივი პოზიცია შეიცვალა ძალიან დოლარისკენ მიმართული პოზიციით და როდესაც იანკები გახდნენ მთავარი ამერიკელები, რაც არ არის მათთვის, ასე თქვა, ყველაზე უფრო დამაჯერებელი და სწორი პასუხი ისტორიაზე. ტკივნეული საკითხია ძალიან. ამერიკა მართლა მოახერხა შერიგება იმ თვალსაზრისით, რომ ლიზ და გრანტის ქუჩები ერთმანეთს ხშირად კვეთენ ხოლმე და ლინკოლნის ავენიუ შეიძლება კონფედერაციის ავენიუს გადაეკვეთოს და პრობლემა ამაში ნამდვილად არ არის, მაგრამ სამხრეთს დარჩა ხინჯი. სამხრეთს დარჩა ხინჯი და ამ ნაწარმოებში გარდა იმისა, რომ არის ამ ტკივილის გახსენება, არის მეორე ტკივილი, არის კაცი, რომელმაც არ იცის თეთრია თუ შავია. სხვაჩვენის, ესე იგი, პროცენტობა რო წყვეტდეს, პრობლემა არ არის, პროცენტულად, რა თქმა უნდა, 95% თეთრი მაინც არის, იმიტომ რომ თუ შავია, შეიძლება ბები აყავდეს მარტო შავი ერთი მხრიდან, ან ბებიის დედა ყავდეს შავი, ან ოქტორონი შეიძლება იყოს, ან კვატერონი. მოკლედ, 25%-ზე მეტი ვერ ექნება ამ შავი სისხლი და თეთრი მეტი აქვს, მაგრამ ასე არა ამერიკული წარმოდგენით. ამერიკული წარმოდგენით ან ხარ 100% თეთრი, ასე იყო რასისტული წარმოდგენით, თავისუფლად ან ხარ colored, ანუ შავკანიანი, ანუ ფერადი, ფერადკანიანი. დღესაც გვაჩვენებენ ხოლმე სურათებს, როგორც არის cinema house-ი colored people, streets, ავტობუსები და ასე შემდეგ. დღეს ასე არ არის, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უკვე ეს სახადი მოიხადა, მათ უკვე ორგზის ყავდათ შავკანიანი პრეზიდენტი, კიდე ეყოლებათ, ბუნებრივია, ამაში არ არის პრობლემა, მაგრამ მთლიანად პრობლემა აღმოფხვრილი არ არის. აი კაცი რო ფიქრობს შავკანიანია თუ თეთრკანიანია და ვერ აფრითეს, ვერ გადაწყვით და ეს ამ რომანის ერთ-ერთი ცენტრალური ფიგურა. ახლავ ჯოკრის მას. როგორც გითხარით, მწერალმა სპეციალურად აიღო და ისეთი ინიციალები მიცა, ისეთი მეტსახელი მისცა ეს კრისმასი. უბოლ ბავშვებს ვაძლევენ, როგორც უმბერტო ეკო იყო ცისგან მოვლენილი, ექსკელო ობლატუს. ისე არის ეს კრისმასიც. კრისმას ასეთ გვარებს აძლევენ ბავშვებს, რომელიც ასე თქვა შობის დღეს იქნა მიგდებული. ის სინამდვილეში მიგდებული არ არის, მას ბაბუა ყავს იქვე, მაგრამ ბაბუა მის ვერაუტანია, რომ ასეთ შვილიშვილი შეიძლება ყავდეს, რომელიც შესაძლოა შავკანიანი იყოს, თუმცა ბავშვი, რა თქმა უნდა, ყველას თეთრი გონია და თეთრად გამოიყურება ძალიან, შეიძლება ოდნა მუქი ფერისკანი აქვს, მაგრამ ეს იტალიელებსაც არ და ესპანელებსაც არ და მექსიკელებსაც არ და ინგლისელებიც არიან ბოლოს და ბოლოს ცოტა მუქკანიანი, ეგ არ არის პრობლემა, არ აუცილებელი აქ რასული რამ დავინახოთ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ კაცს ვერ გადაუწყვეტია ვინ არის, არის მოცემული მისი ბავშვობა. იცით, ოღონდ ფოლკნერთან არ უნდა წარმოიდგინოს, რომ იგი წერს ისე, როგორც წერენ ნორმალური წერილები, რომ დაიბადა კაცი, გაიზარდა და მოკვდა. ასე არასდროს არ არის ხოლმე. ყოველთვის მოქმედება იწყება ხომეროსივით, ინ მედიას რეს, ანუ შუაგულ საქმეში ვართ,
და მოქმედებას ერთად იმით იწება, რომ ორსული ქალი ლინა გროუვი დაიძრება ტენესიდან ქმრის, უპირველესად იმ კაცის საზეიმნელად, რომელიცგანაც არის ორსულა და სულ მალე უნდა იმშობიაროს მეცხრე თვეზეა და მოდის ტენესიდან ფეხით უნდა ჩავიდეს ჯეფერსონში, იმიტომ რომ ყური მოუკრავს, რომ ვიღაცა ბერკი, რომელიც მისი ბავშვის мама უნდა იყოს, რომელიც მე ბერკი არ აღმოჩნდება და აღმოჩნდება სხვა გვარის კაცი, მაგალითად ბრაუნი, ეს კაცი უნდა იპოვოს. თავისი შვილის мама უნდა იპოვოს და მოდის ფეხით. ალაგ ალაგ ვიღაცებს შეეცოდება და ორსულ ქალს კოპოზე დაისვამენ და ხანდახან ესე იგი ცხენებიდან, ვირებიდან, ჯორებით გამოატარებენ ხოლმე რაღაც გზას. და საბოლოო ჯამში ჩვენთვის კარგად ნაცნობ ჩვენთვის ესაა ფოლკნერის კითხველებისთვის, იმიტომ რომ ფოლკნერის რომანიდან რომანში გადადის და გადადის ხალხი და მათ შორის მეორე ხარისხოვანი პერსონაჟებიც, მაგალითად ვინმე არმსტიდი, რომელსაც შესანიშნავად ვიცნობ რომანიდან სული რომ ამომდიო და აქაც შეხვდება, შეხვდება ლინა გროუს შეთავაზებს არა მარტო გადაადგილებას, არამედ უკვე გვიანი ღამე არისო და სახლში ღამის ხთევას შეთავაზებს. სახში აჭმევენ, ღამესაც გაათევინებენ და როდესაც ამსტიდი ფიქრობდა, რომ ცო მეუღლე მისი ამ ამბავს ძალიან აგრესიულად შეხვდებოდა, მეუღლემ მოულოდნელად რაღაციდან დამალული ფული გამოაძვრინა რაღაცისთვის გადანახული და ამ ახალგაზრდა ქალს აჩუქა. ასე რომ კაცი ვერ გამოიცნობს, როგორი იქნება მეუღლეების საქციელი, როდესაც სახში ახალგაზრდა ქალი მიგყავს. შეიძლება იყოს აგრესიული მეუღებლობა და შეიძლება იყოს პირდაპირ შემწყნარებულობა და მოწონება და რაც თავარია შეცოდება და ფულის გადახდა. მოკლედ ეს გოგო წამოიყვანა და ასევე ფოლკნერის კითხველებისთვის კარგ ადგილას ვარნერების დუქანთან მიიყვანა, სადაც ესე იგი ჯოდი ვარნერი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, იმიტომ მამამისაც გადასალევად ვიცნობ ჩვენ რომანიდან სოფელი და ქალაქი, აი ჯოდი ვარნერი არის ბოლო ბასტიონი, მისი ასე დუქანი ბოლო ბასტიონია, სადაც შეიძლება გაჩერდე და აქედან უკვე ჩადიხარ ქალაქ ჯეფერსონში. აქ დატოვა ამსტრიდმა ლინა გროუვი და აქედან უკვე სხვა მწაიყვანა ლინა გროუვი ქალაქის მიმართულებით. მიდის იგი, მანამდე იზრდებოდა მარტოხელა, არავინ არ ყავდა, მარტო ძმა ყავდა, ამ ძმას ყავდა ცოლი, რომელიც მუდმივად ჩობიარობდა და ბავშვებს აჩენდა და ის იყო კანონიერი ქორწინება, კანონიერი ქორწინებაში გაჩენილი ბავშვები არავის არ უკვირდა, მაგრამ როდესაც გაუთხოვარი და მოცილი დაინახა და სხვა ძმამ ძალიან სერიოზულად განიცადა. ფოლკნერი ვისაც უყვარს, მას ემახსოვრება, რომ ფოლკნერთან ძმები ძალიან განიცდიან ხოლმე დების ყველაფერს, განსაკუთრებით დაორსულებას, გათხოვებას, ყველაფერს. ერთ რომანში ერთმა მაგის გამო თავი მოიკლა, ჩემი და როგორ არის ორსულათო და ბავშვი როგორ გააჩინა უქმროდო და მე კიდე როგორ გათხოვდა ისეთ კაცზე, რომელიც მისი ბავშვის мама არ არისო. და ასე შემდეგ ამის გამო ერთმა კაცმა თავი მოიკლა, მოგეხსენებათ. სხვა რომანებში ერთი ძმა ასეთ დას გამოეკიდა და მამამ ძლივს გააჩერა და დაასწნა და სიტყვებით შერაგეგონა მაგ ადგილიდან მარტო მოშარდაო, ახლა ქალია და რაღაცას იზამდა. საერთოდ უნდა თქვა, რომ ფოლკნერთან რატომღაც მამები გაგებით ეკიდებიან ქალიშვილების მიერ ქალწულობის დაკარგვას და ძმები არიან ხოლმე, რომ განიცდიან ძალიან ძიმეთ. Ну, სამხრეთი არის. სამხრეთი ამერიკის სამხრეთი შტატები გამოირჩეოდნენ ამ ინცესტამდე თითქმის მისული ძალიან მწრავე და მძაფრი სიყვარულით დაზმას შორის, რაც ძალიან ხშირად აქვს ასახული ფოლკნერს როგორც ერთ-ერთი წამყვანი მოტივი თავის ნაწარმოებში. აქ როგორც ხედავთ, დაძმა იყო და ძმამ ვერ აიტანა ის უქმრო მშობიარობის ამბავი და და ძალიან სწორად დაიძრა იქიდან, საიდანაც დაიძრა, უბრალოდ გაუგებარია ფეხი თამდენი როგორია და რა ადამიანთან გვაქვს საქმე, უნდა წარმოვიდგინოთ, როდესაც ქალი არის ორსულა და ყოველწუთა შეიძლება მშობიარობის შეტევები დაეწყოს და ამის გამო გზაშია მარტოა ფეხითა უბრალოდ მოკვდება, უნდა მიხვდეთ რა ვაშკაც გოგოსთან გვაქვს საქმე, რომელსაც ამის არეშინია. და სხვათა შორის არც იმის არეშინია, რომ ბავშვის მამას ვერ იპოვის. არც ამის არეშინია. ჩვენს წინაშე არის ფოლკნერის ერთ-ერთი უკვდავი პერსონაჟი, საყვარლესი პერსონაჟი ლინა გროუვი, რომელიც მოკრძალებული არის, ბევრს ალაპარაკობს, მაგრამ გაჩვენებს ძალას.
Ეთალა იმაში მდგომარეობს, რომ როდესაც ბოლოს იპოვის ამ ბავშვის, თავისი ბავშვის მამას, შეატყობს, რომ მას არც ცოლი და არც შვილი და ერთო და ბავშვი და არც ქალი არაფერი არ ჭირდება. იმას ახლა თავში აქვს ერთი იდეა, რომ აგერ თავისივე მეგობარი ყავს, ასე ვთქვათ, ჩაშვებული შეიძლება ითქვას და თუ მეგობარი არის ქრისტეს მაგვარი, ეს იუდას მაგვარია და თუ იქ 30 ვერცხლი იყო, აქ 1000 დოლარი არის. კარგი ფასი არის, ზუსტად 30 ვერცხლის ეკვივალენტია ეთქობა. 1000 და 500 დოლარის გულისთვის კაცს მოკლავენ და ეს აფხელა თანხის გამო ღელავს ძალიან, რომ ეკუთნის და მისცემენ თუ არ მისცემენ, ვერავერ შეიგდებს ხელში ამ თანხას, იმიტომ რომ რეალურად არც ეკუთნის იურიდიულად, იმიტომ რომ გარკვეული გაგებით ისინი ერთად იყვნენ რაღაცა ტიპის დანაშაულში და ახლა რო ამბობს რომ გაპოვნინებთო იქ პოვნაში კი დაეხმარება, მაგრამ ფულს მას არ გადაუხდია. ასე რომ, აქ როგორც ხედავთ, აქ როგორც ქრისტეს სახე, ისე ღვთისმშობლის სახეც, ანუ ღვთისმშობლის სახე არის ნინა გროუვი, ვინაიდან იგი აპირებს მშობიარობას და კაცი, რომელიც ახლავს ხოლმე და ეხმარება, მისი ბავშვის მამა არ არის. ანუ ვიღაცა ღვთისმშობლისა და იოსების მაგვარი ჩდება, ხოლო ვიღაცას მოეჩვენება, ეს იქნება ჯოკრისმასის რეალური ბებია, მოეჩვენება, რომ სწორედ ახლა იბადება შვილი, რომელიც მისი შვილიშვილია. ანუ ვიღაცას მოეჩვენება, რომ ქრისტეც ახლა იბადება და ამით კიდევ ერთხელ გაესმება ხაზი იმ შედარებას, რომელიც გააკეთა ფოლკნერმა განზრახ, იგი ადარებს ჯოკრისმას, ქრისტეს ყველანაირი თვალსაჩინით ცდილობს, თუმცა კი მორალურად ქრისმასი, რა თქმა უნდა, ქრისტეს არაფრით არ გავს. ქრისტესაც გასარკვევი ჰქონდა თავისი ბუნების საკითხი. განსხვავებით ჯოკრისმასისგან, რომელსაც გასარკვევია თეთრია თუ შავია, ქრისტეს გასარკვევია ადამიანია თუ ღმერთია. ორ ბუნებოვნება ქრისტესი არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რამაც ეკლესიები და უპირისპირდება ერთმანეთს. მაგალითად, ისე იგი სომხური ეკლესია ამბობს, რომ ქრისტე ერთბუნებოვანია, გარკვეული ნესტორიანული და სხვები ამბობენ ერთბუნებოვანია, ჩვენ ვამბობთ მართლმადიდებლები, რომ ქრისტე ორბუნებოვანია, ღმერთიცაა და ადამიანიცაა, ისინი ამბობენ მარტო ღმერთია, ამიტომ დახატვა არ შეიძლება, ამიტომ არა აქვთ ფრესკები. მე რო ეწკინათ რა და ფრესკები ქართულ მხატვარ დამიანეზე თქვენს რაღაცა ცუდათავდება მაგის გვარი მგონი ჩვენიაო და ჩვენ რო არ ვხატავდით ეგ არაფერს არ ნიშნავდა საქართველოს ხოშილობოდა და იქ ვხატავდითო ბევრი რამ ითქვა ამასთან დაკავშირებით მაგრამ ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ ფოლკნერსა და უბრუნდეთ დავინახოთ როგორ ხედავს იგი როგორ ხატავს იგი ქრისტიანულ მითს ამ რომანში რომელიც სულ სხვა რამეზეა. ჯოკრისმასი კაცი, რომელმაც ახალგაზრდობაში, რომელსაც მამობილი შემოაკვდა, კაცი, რომელიც ქალს ყელს გამოჭრის, რა თქმა უნდა არანაირი ქრისტე არ არის. ერთი შეხედვით, მეორე შეხედვით. ინიციალები ემთხვევა, ასაკი ემთხვევა, ჩამშვები იუდა სახეზეა. 1000 დოლარი, ანუ 30 ვერცხლი სახეზეა. და რაც თავარია, მისი ჯვარცმაც სახეზე არის, იმიტომ რომ მას უბრალოდ კი არ მოკლავენ, მას ასე ვთქვათ, ლინჩის წესით გაასამართლებენ და კაცი, რომელიც სპეციალურად მოვიდა, იმიტომ აქ ვინმე ლინჩის წესით არ ჩაატარესო, ბოლოს იმდეს იძახს, რომ ლინჩის წესითაც გაასამართლებს თვითონ და კასტრაციას გაუკეთებს უკვე მკვდარს, აი შეძანგო, ამის მერე წადი და გაბედე თეთრ ქალებთან გავლა და გამოვლაო. ძალიან ძიმე ნაწარმოები არის და მიუხედავად იმისა, რომ ძიმე ნაწარმოებია, მაინც სახელებით, როგორიცაა ქრისმასი, ანუ შობა, ჯო, ანუ ჯესუსი, ჯო, ანუ იოანე, მეორე სხვა მინიშნებები ვთქვათ იმაზე, რომ ადამიანს ბავშვობიდან აძულებდნენ ყველაფერს, რაც კი კარგია, მაგალითად აძულებდნენ ქრისტიანობას, იმიტომ რომ კატეხიზმოს აზეპირებინებდნენ ბავშვს, ბავშვი ვერ იზეპირებდა. ამის გამო მამობილი ხშირად ცემდა ხოლმე, მოხდა მაინდამაინც ასეთ მამობილთან. მანამდე 3 წლის იყო ჯოკრისმასი, როდესაც ეჭვი მიიტანეს მასზე, რომ იგი მოგზავნილი ჯაშუშია. 3 წლის ბავშვი როგორ იქნებოდა მოგზავნილი ჯაშუში, მაგრამ როდესაც ადამიანს დასრულილი აქვს რაღაცა ნაწილი და სულ რუსთაველი ახსენდება, რომ ვაშკაც კაცს გააფუჭებს რაღაცა და დადიაცა ბოზი ნაციო, ანუ უკანალი თუ დაესვარო ის გასვლის ქალსო,
ბოზინა ძალიან საინტერესო სახე არის, ასე ვთქვათ, უგულობა კაცს აპუჭებს უგულობა და იაცა ბოზინაცი რუსთავლიამოძა. აქ ბოზინაცი გამოჩნდება ერთი, სადა დიეტოლოგი ამერიკელებს ყავთ ხოლმე სამონტყოფოებში, მე ამერიკულ სამონტყოფოებში ვიწექი და ვიცი მათი სისტემა, მათ ყავთ სანიტრები, მათ ყავთ ექტნები, მათ ყავთ დიეტოლოგები, ანუ სპეციალისტები, რომლებიც ზუსტად განსაზღვრავენ, რომელმა რა უნდა ჭამოს. და სხვა ჩვენის განსხვავებით ჩვენი სამონტყოფოებისგან, სადაც გარკვეულია რა უნდა ჭამო, იქ არის დიეტის არჩევანი და შეგვიძლია თქვა, რომ მე მინდა ა დიეტა, ან ბ დიეტა, ან ც დიეტა. აი მაგალითად ტირულის პრობლემა გაქვს და რაღაცა დიეტები არსებობს, მაგრამ ერთი არ არის, სამია, ხუთია და იქიდან ირჩევ. მე ეს წვენი მინდა, მე ეს რაღაცა პატარა, მაგრამ მაინც თავისუფლება. მაგრამ აი ამას განსაზღვრავენ დიეტოლოგები. აი ბავშვი იყო თეთკანიან ობოლ ბავშთა თავშესაფარში, ჯოკრის მასი. ბაბუამისმა მიიყვანა იქ და ბაბუამისი თვითონაც იქ არის. როგორც ასე ვთქვათ, დარაჯი მუშაობს ამავე დაწესებულებაში და ამ პატარა ბავშვს ჰქონდა ერთი სურვილი. ყველა ბავშვს აქვს რაღაცა აკვიატებები და ამას ჰქონდა აკვიატებები, მოწონდა ძალიან ბავშვს ხო უყვარს აღეჭი რეზინია, რაღაცა ესეთი, კონფეტი უყვარს, შოკოლადი უყვარს და სხვა. ამას უყვარდა კბილის პასტა. და ეს კბილის პასტა ჰქონდა ამ დიეტოლოგ ქალს. ამიტომ შედიოდა მასთან და ჩუმად იპარავდა კბილის პასტას ცოტას. ტუბიკიდან სულოდნავ გადმოასხამდა ტუბიდან და იმას და ეს ასე ამოვნებდა, ასეთი ბავშვი იყო. არაფერი არ ჰქონდა, ხო ხდები და გაჭირვება იყო და კბილის პასტა იყო მისი ბედნიერება. და ამ ქალმა დაიჭირა, მაგრამ ვერა უხსნა ამარო კბილის პასტასთან საქმე და ამ ქალმა დაიჭირა, იმიტომ რომ თავის ოთახში სექსი ჰქონდა ექიმთან. და იფიქრა, რომ ბავშვი მოგზავნილია და ახლა ეს ბავშვი ჩამიშვებს. და ისარგებლა აი ადამიანური სისუსტე. თავისი ბოზობის და თავისი უზნეობის დასაფარად ბავშვს დაბრალდა ეგა. ბავშვის ბრალია რომ დაინახა და ბავშვს არაფერი არ დაუნახავს და არაფრის ჯაშუშობას და არანაირ ჩაშვებას ბავშვი არაპირებს, რომ უბრალოდ აზიარა რა ხდება. 3 წლის ბავშვს დააბრალა რომ ის აზია და ვიღაცას ახლა ეტყვის რომ დიეტოლოგ სექსი ჰქონდა, იცით, ექიმთან და სხვა. და ამ მიზნით გაიხსენა რომ სხვა ბავშვები ამ ბავშვს აბრაზებდნენ. ბულინგი ამერიკაში თმოსული არის და ტერმინი მაგათია. აბრაზებდნენ, ზანგო ზანგოს ეძახდნენ. მიუხედავად იმისა, ნერ ზანგი ის არისო, მაგრამ ეძახდნენ ასე ბავშვები, იმიტომ რომ შედარებით უფრო მუქი კანი ჰქონდა მექსიკელი мама როგორც ჩანს ასე გამოვლინდა მაშინ. და აი ქალმა თქვა რომ შენ რახან ასე ვერიყი და ვერა თან იმის გამო რომ ბავშვს არ ესმის ასე მართლებიან. ამიტომ ვერ მოილაპარაკეს, თორე ქალი აძლევდა ჯერ 25 ცენტიანს, მე ვერცხლის დოლარიანს აძლევდა. დოლარიანი ბავშვისთვის ახლა 5 პასტას იყიდა, ესეთი ძრო არის მაგდას. ერთი ინდაურის პასი არის, გოჭი იყიდებოდა 2 დოლარად. ესეთი პერიოდია, დიდი წვდილობით უნარი აქვს დოლარს და დოლარიანი ბავშვმა არ გამოართვა. ამ ქალმა ჩათვალა, რომ ბავშვი ესე იგი მოგზავნილია და აუცილებლად უნდა ჩაუშვას, იმიტომ აპარატი არ იღებს. დოლარს და საბოლოო ჯამში გადაწყვიტა შავების თავშესაფარში მიაბარებინოს და ამით მოიცილოს თავი და მამამისი ბაბუამისი ამას რო გაიგებს მოკიდებს და ბავშვთან ერთად გაიქცევა. თუმცა იპოვიან და დააბრუნებენ უკან, მაგრამ მიხვდება ადგაურობის დირექტორი რომ საჭირო არის ეს ბავშვი რაც შეიძლება მალე მოუშოროთ თავიდან და ბავშვის მოშორება მოხდა მისი გაშვილების გზით და ვინმე მაკი ჰერდი მოვიდა ეგეთი კაცი რომელიც აღმოჩნდა პრესვიტერიანული ეკლესიის წარმომადგენელი და დღედაღამე შრომობდა და ლოცულობდა და კატეხიზმოებს წამბობდა სეპირად და ბავშვს აზრებინებდა. სტარის ქრისტიანობაში ეს მიმართულება, ეგრეთ წოდებული უსიხარულო ქრისტიანიზმი. ქრისტიანობა როცა სიხარული არ შეიძლება, დაბადების დღის აღნიშვნა არ შეიძლება, გაცინება არ შეიძლება, ღიმილი არ შეიძლება. ამაზე მოგესალმებათ უმბერტო ეკოს, რომანიც არის დაწერილი, ბერებმა რაქნეს, როცა არისტოტელეს დაბრალდა, რომ კომედიის თეორია აქვს დაწერილი და მთელი ამბები, იმიტომ რომ ქრისტე არ იღიმის, ქრისტე არ იცინის და სხვა. ნუ მე არ ვარ დარწმუნებული, რომ კარგად გაერკვნენ ბერები ამ საკითხში, მაგრამ აი პრესვიტერიანელები აბსოლუტურად დარწმუნებული არიან და გაუცინარი რელიგია, ასე ვთქვათ, ქრისტიანობის ყველაზე პირქუში სახეობა და ბავშვი აღმოჩნდა ასეთი კაცის ხელში.
რომელიც აიძულებდა ესწავლა კატეხიზმები და ბავშვი ვერ ან არ სწავლობდა კატეხიზმებს, ამიტომ მამინაცვალი თუ მამობილი ყოველ დღე კაიღვედით ცემდა ხოლმე. ცემდა ბავშვს, მე წავიდოდა ეკლესიაში, მოინანიებდა და მე როცა პრესვიტერიანული ეკლესია დაკეტილიყო, ესეთები ცოტა, ჩვეულებრივ ეკლესიაში უფრო შორს მიდიოდა, რომ მოენანიებია, რომ ბავშვი ცემა, მაგრამ ბავშვს ყოველდღე ცემდა და შესაბამისი ბავშვიც გაიზარდა გამწარებული. რომ 15 წლის ასაკში, როცა მამინაცვალმა მოთხრა, ეს ხბო შენიო, ეს ხბო გაყიდა და კოსტიუმი იყიდა. ხო, უკვე ხედავთ, რა ინტერესები აქვს ადამიანს, კოსტიუმი, გალები, ცეკვა და ასე შემდეგ და აი კოსტიუმი რო იყიდა, ამას დიდი სკანდალი მოყვა, რომ რა საჭიროა კოსტიუმი, კოსტიუმი რატო უნდა იყიდოს ადამიანმა, ჰქონდა თუ არა ბავშვს სექსი, ჯერ არ ვიცით. მას ჰქონდა შანსი 15 წლის ასაკში ჰქონოდა სექსი, ბიჭებმა მოიყვანეს ზანგი გოგო. მაგრამ როცა მარტო დარჩა ზანგ გოგოსთან, რაღაცამ აიტანა და ცემა დაუწყო ამ გოგოს იმის მაგივრად, რომ ასე ვთქვათ, მას ჩვეულებრივ სხვა ბიჭებივით მოფერებოდა და ასე ვთქვათ, ესარგებლა მისი მომსახურებით. პრობლემა აქვს. არ იცის თვითონ შავია თუ არა, ის გოგო იმიტომ ცემა, რომ ამით უნდოდა ეთქვა, რომ შავი არა, როგორ ჩანს. ამის მერე საყვარელი გაიჩინა. ეს საყვარლის გაჩენა არის ისეთი ლამაზი ისტორია. 10 ცენტით აქვს დაწყებული. 10 ცენტიანი ჩაიდალია და ნამცხვარი ითხოვა, მერე იმ ნამცხვრის ფული არ ქონდა, მერე მოიპარა დედი ნამცხვრისგან და ფული მოიტანა ქალს, მერე თვითონ შოულობდა ორ კაპიკს და ამით იშობა საყვარელი ქალი სახელად ბობი და მერე მამინაცვალი შემოაკვდა, ემოტო საცეკვაო მოედანზე იპოვა იმან და იმის რელიგიისთვის წარმოუდგენელი, რომ ადამიანმა შეიძლება იცეკოს და იმხიარულოს და ჯოკლის მას ეს შემოაკვდა და ეგონა, რომ მთელი ფული მოფხოჭნა, რაც ჰქონდა თავისი, სხვისი, ყველაფერი და ეგონა, რომ ბობისთან ეს მის საყვარელი ერთად გაიქცეოდა, მაგრამ ერთი ნაკლი აქვს. როგორც კი დაუახლოვდება ადამიანს, ყველასე უნდა მე მგონი ცოტა ზანგის სისხლი მირევიო და იმ ქალმა, როგორო მეო შენთანო, როგორც ზანგთანო, რო ვიწექი ეს უკვე ამხელა უბედურება, სად უნდა გამოვიქცე მე შენთან ერთად და მეატოვა. აი ასეთ კაცი ქოს აღწერილი მისი მთელი ამბები. საბოლოო ჯამში ამ კაცზე, როგორც ზანგზე, რომელმა დანაშაული ჩაიდინა, თეთრები ნადირობას გამოაცხადებენ და ამ ნადირობაში მას მოინადირებენ, რა თქმა უნდა, და მიასიკვდილებენ და დაასაჭურისებენ კიდევაც. უმძიმესი წიგნი, ამავდროულად უნათლესი წიგნია, იმიტომ რომ ყველაფერი ისევ დამთავრდება იმით, რომ კი, ფოლკნერთან ასე, კაცი მოკვდა, კაცი დაიბადა. აუცილებელია, ბალანსი დაცულია. თუ კი ვინმე კვდება, ვიღაცა აუცილებლად იბადება. ჯოკლის მასი მოკვდა და ახალი ვიღაცა დაიბადა, ასევე ჯოზგან, ჯო ბრაუნის შვილი დაიბადა, ლინა გროუმა შვა ბიჭი, რომელიც სხვა ჩვენის ჯოკლის მასის ბებიას, რომელიც ჩამოვიდა, მკვტარი მაინც მაჩვენე ჩემი შვილიშვილი, ამიტომ ბავშვობიდან წაართველს და არაჩვენეს, და 30 წლისა კი ბატონო მკვტარი ჩააბარეს, ბოლოს და ბოლოს შერიფმა ჩააბარა, აი იმ ქალს უცებ მოეჩვენა, რომ ახლა რომ ბავშვი გაჩნდა, ესაა მისი შვილიშვილი. რომ ჯოკლის მასი ხელახლა დაიბადა, ჯოკლის მასმა ვერ მიიღო პასუხი თავის კითხვაზე, შავია იგი თუ თეთრია. იგი მოკლეს როგორც შავი თეთრებმა, მაგრამ პასუხი მას არ მიუღია. ისე როგორც ჰაიტაუერმა ვერ მიიღო პასუხი კითხვაზე, რატომ ეკაჩებოდა გული იმ ქალაქისაკენ, სადაც ბაბუა მისი მოკლა პოლკოვნიკმა სარტურისმა და მოკლა მარტო იმიტომ, რომ ბაბუა მისი ითხოვდა, რომ ზანგებისთვის არჩევნებში მონაწილეობის უფლება მიეცათ. სამხრეთი ბევრი თვალსაჩინო იქნება ამ რომანში წარმოდგენილი. ფოლკნერმა შეძლო, მე მგონი გადამწყვეტი როლი ჰქონდა აგვისტოს ნატელს იმ საქმეში, რომ ფოლკნერს სულ მალე ნობელის პრემია მიენიჭა, იმიტომ რომ ეს ის წიგნია, რომლის წაკითხვა მე მგონი შვედეთში შეძლეს ყოველგვარი პრობლემის გარეშე. აქვე მინდა ვთქვა, ჩვენ გვაქვს ამ წიგნის უბწინვალესი თარგმანი. საერთოდ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გვყავს თარგმნელი, როგორებიც საუკუნეში ერთხელ იბადებიან, წინა საუკუნეში ასეთ თარგმნელს ეთქვა ვანო მაჩაბელი. ამ საუკუნეში, ჩემი აზრით, ასეთ თარგმნელს ჰქვია ზაზა ჭილაძე. ეს არის ოთარ ჭილაძის ვაჟი, ეს არის საოცარი ქართველი თარგმნელი,
რომელს ხელში ფოლკნერმა მიიღო სულ სხვა განზომილება და ეს წიგნები როგორიც არის ესე იგი დაუმარცხებელნი დროშები მტვერში და აგვისტოს ნათელი არის სწორედ ზაზა ჭილაძის თარგმანი და ამიტომ მე ულოცავ ყველას ვისაც მოსალოცათა აქვს საქმე და ვისაც ახლა აქვს წასაკითხი ეს წიგნი მათ ხელში შეუძლიათ აიღონ წიგნი რომელიც ორი კულტურის ძეგლია ეს არის ამერიკული კულტურის ძეგლი ფოლკნერის დაწერილი შედევრი ის არის ქართული კულტურის ძეგლი საზაჭილაძის უბრწყინვალესი თარგმანით